მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კვირის პროგნოზზე ოშო ძენ ტაროს გაშლა. ჩვენი ულამაზესი ოშო ძენ ტაროს დასტა დღეს მოგაწვდით ინფორმაციას ერთი კვირის პროგნოზს. ეს პროგნოზი შეეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერას. და ნაწილობრივ ჯანმრთელობასაც ვნახოთ, თუ გამოჩნდება ჯანმრთელობაც. ერთი კვირის პროგნოზი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე აი ასეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ნებისმიერი აქტივობა, რაც შეიძლება მოხდეს ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ იქვე ზარის ღილაკის მონიშნა, რომ ყოველ ასეთ აქტივობაზე, რომელიც მოხდება ამ ჩვენს არხზე, მოგივათ შეტყობინება. ბევრს აინტერესებს პირდაპირ ჩართვაში მონაწილეობის მიღება და ვერ ახერხებენ. ამიტომ ზარის ღილაკი უნდა მონიშნოთ შემოკარგებო, რომ შეტყობინება მიიღოთ. და არ გამოგრჩებათ ასეთნაირად არც ახალი ვიდეო, რომელიც აიტვირთება ჩემს არხზე, და არც პირდაპირი ჩართვა. და მოგეცემათ პერსპექტივა და შანსი, რომ პირდაპირ ჩართვაში მიიღოთ მონაწილეობა, პირდაპირ ჩეთიდან დასვათ ხოლმე შეკითხვა ტაროსთან. ესე იგი, ასე როგორი კვირა იქნება? მოდით აიხლა ხო დავამთავრე ეს ჩეხლა. აბა ვნახოთ ზოგადად როგორი კვირა იქნება. ნახეთ, შვენიერი, ჰარმონიული, ძალიან სასიამოვნო, ძალიან ბედნიერი, ძალიან მიხარია. მოდით ეხლა კონკრეტულად დღეების მიხედვით მივყვეთ. კვირის პროგნოზი. ორშაბათი. როგორი იქნება ორშაბათი? ორშაბათი ამოვიდა ისევ ეს. კვირის პირველი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა პირველი დღე კვირის არის აი ასეთი ძალიან პოზიტიური, ძალიან ბედნიერი, ძალიან სამყაროსთან დაახლოვებული, ჰარმონიზირებული. აი ყოველ მხრივ, როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში, ასევე ჯანმრთელობის მხრივ, ენერგეტიკული თვალსაზრისით, მენტალური თვალსაზრისით, ფიზიკური შესაძლებლობით და აი ყველანაირად, როგორც სოციუმში, მდგომარეობა, საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხები, ყველაფერი აი ძალიან მაღალ დონეზე. ორშაბათი დღე. რაც შეეხება სამშაბათ დღეს, აბა ვნახოთ. სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე არის უკვე ძალიან ლოგიკური გაგრძელება. ანუ ეს პირველი დღე, ორშაბათი დღე, გაძლევთ სტიმულს, რომ გადადგათ რაღაცა თამამი ნაბიჯები. სამშაბათ დღეს თამამი ნაბიჯები და აი აქ უკვე ფრთხილად იყავით შემოკარგებო, რომ გათვალეთ წინასწარ აუცილებლად, ასჯერ გათვალეთ და ერთხელ გაჭერით, თუ როგორც არის ნათქვამი, რომ რამე შეცდომა არ დაუშვათ. მოდით ვნახოთ აქვე რა შეცდომა შეიძლება მოყვეს აი ამ თქვენს ნაბიჯებს, რომელსაც სავარაუდოდ სამშაბათს გადადგამთ. ნახოთ აბა რამდენად სერიოზული შეცდომა იქნება ეს. დიდი ენერგია ჩანს, ძალიან მიზან მიმართულად მოძრაობთ და ეს ძალიან დამაფიქრებელია უკვე, იმიტომ რომ როგორც პირველმა არკანმა გვიჩვენა სამშაბათის აი ამ დღემ, გვიჩვენა თქვენ ძალიან მიზან დასახულად, ძალიან იცით, რომ წინ დაუხედავად დგავთ ნაბიჯებს, წინ დაუხედავად და თქვენი ენერგეტიკა ჩანს ძალიან დიდი, აი რაღაც
მიზანი გაქვთ დასახული და მიისწრაფვით მისკენ, მაგრამ არ ითვალისწინებთ წყალქვეშა დინებებს, რა შეიძლება მოყვეს მას. მოდით ვნახოთ, აბა, რა შეიძლება მოყვეს ამას. ვსაუბრობთ ჩვენ სამშაბათ დღეს, სამშაბათი დღის მოვლენებზე. არ გადავსულართ ჯერ სხვა დღეებზე. თქვენ თითქოს მოწყურებული ხართ თავის უფლებას შემოკარგო. რა ხდება? ანუ რაღაცა შანსია, შანსი გაგიჩნდათ, რაღაცა მოტივაცია გაქვთ, რაღაც სასწაული, რაღაცა რწმენა გაქვთ, აი რწმენა კი არა, ხალისი, ენერგიების მოძღვავება და აი ეს ორშაბათი დღე მოყვებათ, ორშაბათი დღის ენერგეტიკა მოყვებათ. აი ამ სამშაბათ დღეს, ესე იგი, გინდათ რომ განთავისუფლდეთ აი ამ შეზღუდვებისაგან, რომელიც აქამდე გქონდათ და გინდათ რომ მიაღწიოთ რაღაც დასახულ მიზანს და არ ითვალისწინებთ არაფერს, ესევე დგამთ გაუთვალისწინებელ კაცრავად ფანჯარას მივხურავ, თორე ძალიან ხმაურობს ქუჩიდან მანქანები. შემდეგ კი ბატონო, გადავიდეთ ახლა ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი. ოთხშაბათ დღეზე გადავდივართ. ნახოთ ახლა ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე არის უკვე თქვენი ოცნებების, ოცნებებში დაფრინავთ. იმიტომ რომ თქვენი გეგმები უკვე რაღაცა გაქვთ დასახული და ფიქრობთ რომ ეხლა არის ის დრო, როცა ამ თქვენს გეგმებს ხორცი უნდა შეასხათ, ამ თქვენს მიზნებს, და ხართ ოცნებებში და ფიქრებში და მიზნის მიღწევის აი რაღაც დასახულ მიზნებს ოცნებებში დაფრინავთ. და იცით რა არის, ენდობით კიდევაც, იცით, რაღაცა მინდობა ჩანს, აი აქ რომ აი თითქოს რაღაც შინაგანად ქვეცნობირად თქვენ გრძნობთ რომ რაღაცა ყველაფერი კარგად დალაგდება. ღმერთმა ქნას რომ ასე იყოს. ეს არის ოთხშაბათი დღე. შემდეგ ხუთშაბათი დღე უკვე არის განალიზების, ეს როგორც ეტყობა, ეს ორი დღე უკვე ფიქრობთ, თქვენ ფიქრობთ ამ თქვენს გეგმებზე, ფიქრობთ ოთხშაბათ დღეს და ხუთშაბათსაც ფიქრობთ, მაგრამ ხუთშაბათს უკვე ფიქრობთ რაღაცა წარსულზე, თითქოს რაღაცა უკვე რაღაცები გამოჩნდა, თითქოს რაღაცა პრობლემები და გიჭირთ აი ამ პრობლემებიდან გამოსვლა და ფიქრობთ როგორ გამოხვიდეთ. მე აქ გირჩევდით რომ გარისკოთ, იმიტომ რომ ნუ ჩაიკეტებით აი ამ რაღაცა წარსულის პატერნებში, თქვენთვის საჭიროა მეტი როტვანაი, იცით, აი ეს კარტი მაძლევს ამის საშუალებას რომ მე თქვენ გირჩიოთ რომ გარისკოთ. გესმით? გარისკოთ, იმიტომ რომ აი ეს კარტი არის ნდობა სამყაროზე. მინდობილი ხართ მთლიანად სამყაროზე, რომელიც არ გიღალატებთ თქვენ. არ გიღალატებთ. თქვენ ქვეცნობიერათაც გრძნობთ, რომ აი ამ საქმეში არ გიღალატებთ, რომ დასახულ მიზანს მიაღწევთ. და აი ეს კარტიც გეუნებათ, რომ ნუ გეშინიათ, გადადგით ნაბიჯი. იმისათვის, რომ გამარჯვების ფიალა შესვათ, გადადგით ნაბიჯი. გამოდით წარსულიდან და თამამად გადადგით ნაბიჯი. ეს არის ხუთშაბათი დღე. შემდეგ. პარასკევი დღე რაღაც ცოტა მოდუნების და მოშვების დღე გაქვთ. თითქოს უკვე გარანტირებული გაქვთ რაღაც აი ეს თქვენი მიზანი, თქვენი გეგმა, მაგრამ აი აქ დაუშვებთ შეცდომას თქვენ. ჯერ არ გაქვთ ისე აწყობილი საქმე, რომ თქვენ თავს მისცემთ უფლება, რომ მოეშვათ და მოდუნდეთ. გესმით? ჯერ არ გაქვთ და თუნდაც რომ მიაღწევთ აი თქვენ დასახულ მიზანს, მაშინ მით უმეტეს არ უნდა მოეშვათ და მოდუნდეთ.
გესმით? რამდენადაც ადამიანი არის განვითარებადი ორგანიზმი, ის არასოდეს არ უნდა როიტყვან დაკმაყოფილდეს მიღწეულით, ხომ გესმით? არასოდეს. სულ უნდა ვითარდებოდეს, სულ უნდა ფიქრობდეს, სულ კრეატიული უნდა იყოს, სულ რაღაცა პროექტებზე უნდა ფიქრობდეს. აი ეს არის უკვე პარასკევის, რაც ცოტა არ მომეწონა და ეს უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ზოგადად საერთოდ ქართველებს გვახასიათებს რაღაც, რომ მივაღწევთ ხოლმე რაღაცას, მე ვდუნდებით, რომ თითქოს გონია, რომ სულ ისე იქნება. არა, ჩემო კარგო, მიღწეული ისე ადვილად ინგრევა და ისე ადვილად ჩამოიშლება ხოლმე, რომ რა ვიცი, ხუხულასავით. ეს არის პარასკევი დღე. ეხლა ვნახოთ შაბათი. შაბათი დღე. შაბათი დღე. შაბათი დღე არის უკვე რაღაც ერთგვარი, იცით როგორი, სიბრძნის, თვითჩაღრმავების, საკუთარი თავის შეცნობის, რომ იცით, თქვენ გრძნობთ, რომ რაღაცა დიდ საქმეს შეეჭიდეთ, რაღაცა საქმეს შეეჭიდეთ, ან რაღაც ურთიერთობაში ხართ უკვე და ფიქრობთ ამ ყველაფერზე. ფიქრობთ, რომ ეს რა არის, ეს სამყარო საჩუქარია თუ რა არის? რა არის? ფიქრობთ, გაოცებული ხართ, გაკვირვებული ხართ. შეიძლება ითქვას, რომ ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი და შაბათის ჩათვლით არის შესანიშნავი დღეები. ეს არის წარმატების კვირა, რაღაცის დაწყების კვირა, რაღაც დიდი ბედნიერების, დიდი წარმატების, დიდი წინსვლის კვირა გელოდებათ თქვენ. ეს არის შაბათი დღე. და კვირა. კვირა. კვირა დღე, რომელიც ეს არის უკვე დასკვნა და ეს არკანი გვაძლევს ინფორმაციას და შედეგს. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რა შედეგიც დაიდება თქვენი აი ამ გეგმებით, აი ამ ჩანაფიქრისგან რა შედეგი დაიდება. თქვენ მიაღწევთ ძალიან ტკბილ შედეგს, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, რაც გაქვთ თქვენ დაგეგმილი, თქვენი მიზანი, მიაღწევთ ამას და თქვენი კმაყოფილება ჩანს აი ამ არკანით. მაგრამ ნახეთ რა ხდება ეხლა. როგორც ყოველთვის, წარმატებას რომ მიაღწევს ადამიანი, აქ უნდა იყოს ფრთხილად, იმიტომ რომ რაც უფრო მალე და ადვილად მოდის წარმატება, მით შეიძლება უფრო ესევე ადვილად შეიძლება გაგიფრინდეთ, ხომ გესმით? და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. მე არ გთავსავთ და არც მინდა რომ ესე მოხდეს, მე უბრალოდ გაფრთხილებთ, რომ მინდა რომ შეინარჩუნოთ აი ეს წარმატება, აი ამ სიბრძნით, რომ ყველაფერს, მიღწეულს, კარგს, წარმატებას უნდა გაფრთხილება. მოდით ახლა ვნახოთ, ჩვენ განვიხილოთ. აი ეს ძალიან კარგი შედეგი დაიდო. კვირის დღეების მიხედვით, აი ძალიან კარგი კვირა გელოდებათ თქვენ, ახალი საქმის დაწყება, შეიძლება ახალი ურთიერთობის დაწყება, ახალი საქმის დაწყება, რაღაცა ახალი, ახალი, ახალი ბედნიერი და კარგი. როიტყვან ამართლებს თქვენი აი ეს ნაბიჯები, თქვენი წინ დაუხედავი ნაბიჯები. აი შეიძლება ითქვას ძალიან იშვიათი შემთხვევაა, რომ აი ასე წინ დაუხედავად ამართლებდეს რაღაცა საქმე. ამ შემთხვევაში, აი ამ კვირაში ამართლებს. შეიძლება ითქვას, აი ეს არის რაღაც ერთგვარი გამოცდა, გამოცდა, რომ იყოთ ფრთხილად, რაც ადვილად მოდის, აი სწორედ იქ არის ხოლმე ხაფანგი დაგებული. ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ. ხო, რაც უფრო ძნელად მიღწევადია, ის უფრო სანდო და ხანგრძლივია. მოდით ვნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები, ვნახოთ ახლა ამ ყველაფრიდან გამომდინარე რა უნდა გაითვალისწინოთ. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ზენტარო, რა სიფრთხილეები უნდა გამოიჩინოთ თქვენ. რა სიფრთხილეები უნდა გამოიჩინოთ? უნდა იმოქმედოთ ნელა, დაფიქრებულად, აუჩქარებლად და შეინარჩუნეთ სტაბილურობა და გონიერება. აი ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. შემდეგ კიდევ რა შეიძლება აქ, რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ?
ხო, თქვენი ენერგეტიკული მდგომარეობა, ახლა ვნახოთ თქვენი ფსიქოლოგი, ფიზიკური ენერგეტიკა, როგორ ვთქვა, ხო, ბიოენერგეტიკული მდგომარეობა. როგორ ენერგიას ფლობთ თქვენ, აი უკვე აი ამ დროს, როცა მიაღწევთ რაღაცა წარმატებას, თორე დასაწყისში ჩანს. აი აქაც ჩანდა, აი აქ ამარკანში და აქაც ჩანდა თქვენი დაუძლეველი სურვილი და სწრაფვა მიზნისკენ და აქაც აი ესეც ენერგია ჩანს, ანდაც და ეხლა ვნახოთ, აი რომ მიაღწევთ ამას, ხო, ამ ყველაფერს, აი მერე ვნახოთ თქვენი ენერგიები, რა ენერგიებს ფლობთ. აბა ვნახოთ. რა ენერგიებს ფლობთ? მშვენიერია. შვენიერი, ეხლა უკვე ტკბებით ჩემო კარგო. იცით რა არის, შეიძლება ვინმე ეხლა რომ ისმენს, შეიძლება თქვას, რომ ზღაპარი ააგო. ჩემო კარგო, მე არა მიგია ზღაპარი, მე გავშალე ოშო ძენტარო და ასეთი ინფორმაცია მოდის. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. თქვენი ტკბობა ჩანს აი ამ საქმიდან, აი ამ ამბიდან გამომდინარე, რასაც მიაღწიეთ. ეს არის შემოქმედება თუ ურთიერთობა თუ კარიერა, წარმატება, აი ყველაფერი რაც არის, ხო, რასაც მიაღწევთ აი ამ საქმიდან, თქვენი რო იტყვენ, აი მოშვებული ხართ, იცით, მოშვებული, მოდუნებული, მოდუნებული და ტკბებით. ეს არის, იცით, აი შეიძლება თქოს მადლი. მადლი გადმოდის თქვენზე, სამყაროს მადლი. და ეს ქვეცნობიერიც ვითარდება, სხვათა შორის აი აქ აი ეს გამაფრთხილებელი ნიშანიც არის, სხვათა შორის, აი ეს გაფრთხილებთ კიდევაც თქვენ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ. გესმით? ხიბლში. მოდით აბა ვნახოთ, თუ არსებობს ასეთი ხიბლის საშიშროება, აბა ვნახოთ, რას გვეუბნება ჩვენ ოშოძენ ტარო. აბა ვნახოთ. არის ხიბლის საშიშროება, ჩემო კარგო. აი ამ ფაზლებს ხედავთ ალბათ, ხომ? აი როგორც აი აკოწიწდა ეს თქვენი საქმე, აი ამ თქვენი ენერგიით, თქვენ სამყაროს თანადგომით, თქვენი მიზნებით, თუ აი ყველაფრით რა, მიზანდასახულობით თუ რაც არის, ძალიან დიდი საშიშროება, რომ ამ თქვენი ხიბლით არ ჩამოიშალოს ეს ყველაფერი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ მიღწეულს გაუფრთხილდეთ. ჩვენ ეხლა რატო ვშლით ამ ტაროს კარტს? რატო ვშლით? იმიტომ, რომ თქვენ იყოთ გაფრთხილებული და ვინც არის გაფრთხილებული, ის უკვე არის შეიარაღებული. ხომ ესეა? და გამოიყენეთ, ჩემო კარგო, ეს ინფორმაცია. გამოიყენეთ სათქვენოდ. ხიბლში არ ჩავარდეთ, თორემ ჩამოიშლება და დაიშლება, როგორც აი ეს ფაზლები არიან ისე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი, აი ესეთი გაშლა, ოშო ძენ ტაროს გაშლა. მართლაც აი ძალიან საინტერესო იყო, შეიძლება ითქვას კვირის პროგნოზი, ორშაბათიდან დაწყებული, შაბათით დამთავრებული წყალქვეშა დინებები და თქვენი ენერგეტიკა, თქვენი წარმატება, აი ყველაფერი ჩანს აქ, აბსოლუტურად გაფრთხილებები და ყველაფერი მოგცათ ოშო ძენ ტაროს. გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი სათქვენოდ. სათქვენოდ. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. მადლობთ, რომ მომისმინეთ და მიყურეთ ჩემო კარგებო და ვინც ახლა ბოლომდე შემორჩით ამ ვიდეოს. ვერ გეტყვით, რომ ახლა ყველაზე რეზონირდება ეს, მაგრამ ვიზედაც რეზონირდება, ის ალბათ მიხვდება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა მისთვის. გამოხატეთ მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ არის ლაიკის ნიშანი, მოწონების ნიშანი, დააწყაბეთ ამ მოწონებაზე და დაალაიკეთ, ეს იქნება თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატვის მანიშნებელი. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით. აი ასეთი გაფრთხილება ინფორმაციები ტაროსგან თუ ორაკულისგან, ამჯერად გავშალეთ ოშო ძენ ტარო. და აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენთვის, ინდივიდუალურად თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. შეიარაღდით
ამ ინფორმაციით და გაფრთხილდით. აი ეს იყო სულ რისი თქმაც მინდოდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.